ერთი თვე ომია გრიგალში სუსხში უკუნეთში ყვავის ნათელი მცირედი ნათელი გადარჩენის წავოდგომის სუნთქვის და ფერფლიდან აღორძინების დღეს ერთი თვეა ჯოჯოხეთის დადატირების დაბურულ მტვერსა და ბალღამში დახვეულა ქვეყანა სრული ბავშვების გულგული ძლის მფეთქავი მათი დედების წვიმა ცხედრების სეტყვა ცხედრების და ამ კუდელ უკუნს რა დავარქვა დღემდე არ ვიცი სამართალი უსამართლობა ან დახთიურინება აქ ხო სამყაროს პულსის ხმა და ეს ხმა არ წყდება აქ ხო მღვივის დედამიწის ბოლო იმედი სადამდე მივედით შემოქმედო სადამდე მივედით გვამების ხალიჩებს აღარ უჩანთ კიდე და ზღვარი აღარც რიჟრაჟი არც თენება სიზმარი მწარე მოხუცთა ოხრა ყრმათა ცრემლის ტბორები ირგვლივ კი ყრია სისხლიანი რკინის მორები გარემო ყმუის სული ბღავის დაღუპულ არსთა მინდა მჯეროდეს რომ მშვიდობის სხივები გაყრთა მინდა რომ ომმა დაასრულოს ათულა სიკვდილის რადგანაც ტკივილს აღარ შერჩა მრუბი სირბილის მკვეთრი გამჭოლი გამყინავი ძარღვებში ქარი სადარის კარი გადარჩენის სადარის კარი გატეხს ურდოებს გაწყვეტს ჯაჭვებს ჩარაზულ ბჭეთა უსამართლობა დამარცხდება სიმწვანით ხეთა ამაოებამ უღმერთობამ აქ გადაწვა გადაბუგა გაზაფხულები დღეს ხომ ჩვენია უკრაინის ყველა წყლულები გიორგი ბუნდოვანი 24 03 2022